დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ თქვენ ყურებთ კურიერ 9 საათზე. მატჩი, რომელიც საქართველოსთვის ფინალის ტოლფასი იყო მოგებული, კვირას გამართება. თამაში ამჯერადაც თბილისის დროით ღამის 11 საათზე დაიწყება. საფეხბურთო მოედნის დატოვების შემდეგ სიხარულისა და ბედნიერების შეძახილები არ წყდებოდა საქართველოს ნაკრების გასახდელში. ბიჭები მთელი ხმით მღეროდნენ და ერთმანეთს ამ უდიდეს წარმატებას ულოცავდნენ. ემოციები არ ცხრებოდა ავტობუსშიც. ფეხბურთელებმა ყველა მოლოდინს გადააჭარბეს. ვამაყობ, მხოლოდ ერთი მიზანი ქონდა საქართველოსთვის სიხარული მოგვეტანა და ეს შევძელით. კვლავ ბოლომდე ვიბრძოლებთ. ეს განცხადება საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა მატჩის შემდეგ გამართულ პრეს-კონფერენციაზე გააკეთა. ვილი სანიოლის თქმით, ჩემპიონატზე ჩატარებული სამივე მატჩი შესანიშნავი იყო. I think the message to the players was more like ჩემი მთავარი მესიჯი ფეხბურთელებისთვის იყო ეს: ითამაშეთ ფეხბურთი. ზოგიერთ მათგანს უთხარი, გაიხსენე, როდესაც იყავით 16, 17, 18 წლის, მაშინ არ ფიქრობდი ამდენს. საოცრად ითამაშეს დღეს ბიჭებმა. ბევრი სათქმელი არ მაქვს. ძალიან ამაყი ვარ ჩემი ბიჭებით. არამხოლოდ დღეს, მათ საუკეთესო თამაში აჩვენეს ჩეხეთთან და თურქეთთან. მათი ძალიან ვამაყობ, როდესაც პატარა გუნდი ხარ, ასეთ შეჯიბრში დასაკარგი არაფერი გაქვს. ერთადერთი რაც ვთქვით თამაშამდე იყო ის, რომ არ უნდა ვინანოთ არაფერი თამაშის შემდეგ. უნდა ვისიამოვნოთ ამ თამაშით. ჩვენ გძნობდით პასუხისმგებლობას ქართველ ხალხთან. გვინდოდა რომ მათ იამაყათ ჩვენი. საქართველოს გამარჯვება დაიმსახურა. ეს კი დამარცხებული გუნდის პორტუგალიის ნაკრების მწვრთნელის სიტყვებია. რობერტო მარტინესი ამბობს, რომ ცდელობის მიუხედავად საქართველოს ნაკრების კარჩი მათ ბურთი შეგდება ვერ შეძლეს და აღიარებს, რომ პორტუგალიის ნაკრები პირველ წუთებზე გოლის გაშვებამ გარკვეულწილად ჩვეული ფორმიდან ამოაგდა. შეხვედრა ძალიან დაბალი ინტენსივობით დავიწყეთ. გოლი მალე გაუშვით, რაც ასე სჭირდებოდა საქართველოს ნაკრებს. მეკარე მამარდაშვილმა შესანიშნავად ითამაშა. შევეცადეთ გოლი გაგვეტანა, მაგრამ ვერ შევძელით. ამით მათ თავდაჯერება შეიძინეს. საქართველომ ღირსეულად გაიმარჯვა. ჩვენ დაცვის სტრუქტურაზე ვიმუშავეთ. გსურდა მათი კონტრშეტევები შეგვეჩერებინა. გოლის ადრე გაშვებამ ჩვენს წმენაში ეჭვი შეიტანა. ყველაფერი გაგვირთულდა. გატანას ვცდილობდით, მაგრამ არ გაგვიმართლა. რამდენიმე ფეხბურთელი დავასვენე, რათა მეორე ფინალისთვის მოემზადონ. საქართველომ ძალა და ენერგია აჩვენა. მეტი ინტენსივობა გვჭირდება. ეს იყო მატჩი, სადაც საქართველომ ითამაშა იმისთვის, რომ ისტორია დაეწერა. ქართულ გულშემატკივარს მადლობა არაჩვეულებრივი ქომაგობისთვის. გადაუხადეს ბრიფინგზე ნაკრების ფეხბურთელებმა. ბიჭები ამბობენ, რომ მატჩი მარტივი არ ყოფილა და პირობას დებენ, რომ ისტორია გაგრძელდება. დღეს ალბათ საუკეთესო დღეა ჩვენს ქართულ ცხოვრებაში, მე ასე ვიტყოდი. ყველა უბედნიერესია და რა ვიცი, მართლა ისტორიის ახალი ფურცელი დავწერეთ დღეს. არავის, ალბათ არავის არ ეგონა, რომ თქვენ დღეს ჯგუფიდან გავიდოდით, რომ პორტუგალიას მოუგებდით, შეიძლება. მაგრამ ალბათ ამიტომ ვარ ძლიერი ნაკრები, ამიტომ შემოუძახეთ ყველა მერტვანეს, რომ ყველაფრის გაკეთება შესაძლებელია და ისიც ვახსენეთ, რომ სადაც 1%-ია შანსი, სადაც არის რწმენა, რომ ყველაფრის გააკეთებ. ეს ასე ვთქვათ, დავაზუსტეთ ჩვენ და ყველას ვაჩვენეთ, რომ ყველაფერი შეგვიძლია საქართველოს ნაკრებს. გასაული ემოციები არის და ნახე ვიდეოები, რაც საქართველოსში ხდება და ჩემთვის არის სასწაულად სასიხარულო, რომ ბურთის თამაშით ამ ესეთ სიხარული მოუტანო ჩვენ ქართულ ხალხს. შემდეგი მაგრები ესპანეთი ძალიან მაგარი გუნდია, ყოველთვის ფავორიტია ყველა ტურნირზე, რომელსაც თამაშობს. არაფერი შევეცებით, რომ აღვიდინოთ კარგად, ვიდრე 90 წუთი ვითამაშეთ და წინა არის ჩაგველოდება, ან 90-ი, ან 120 წუთი. ამიტომ მზად უნდა ვიყოთ, რომ ვიბრძოლოთ ისე ვიცი, როგორც დღეს ვიბრძოლეთ. ბედნიერები ვართ ძალიან და კიდევ გავიმეორებ, კიდევ ისტორიას დავწერთ, კიდევ უფრო და უფრო წინ წავალ. ძალიან დიდი ემოციების ქვეშ ვიყავით, იმიტომ რომ ესეთი გვერდში დგომა არავი არ გვიწვია.
ალბათ გვეგონა რომ საქართველოსში ვიყავით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ თითოეულ კომას. დავალება იყო რომ შევინარჩუნოთ ანგარიში, ნაკლებად წინ წავიდე და უფრო დასწავლა დავეხმარო, იმიტომ რომ რთული თამაში იყო, არ იყო მარტივი და ყველა თავარია რომ ნულზე ვითამაშით უკან და გავედით სადაც გავედით. ისტორია რაც დავწერეთ გრძელდება და დასასრულია ჩვენს და ამაზე მაგარი ზონა არის ალბათ. უმეტესები ვარ რომ ისტორიული მატჩის შემდეგ ხვიჩა კვარაცხელიას წარმატება მიულოცა ოქროს ბურთის ხუთგზის გამარჯვებულმა, თუმცა ამჟამად დამარცხებულმა კრიშტიანუ რონალდომ. ფეხბურთელებმა მაისურებიც გაცვალეს. ამ შესახებ კვარაცხელია მარენა ოფშალტეზე. რონალდოდან შეხვედრა თამაშის დაწყებამდე შედგა, რა დროსაც ლეგენდარულმა ფეხბურთელმა მას წარმატება უსურვა, რაც მისთვის მნიშვნელოვანი იყო. თამაში დაწყებამდე ასე ვთქვათ, შეხვედრა იყო, აი სანამ დაიწყებოდა ზუსტად თამაში და წარმატებები მისურვა, ძალიან გამიხარდა, ძალიან დიდი ასე ვთქვათ მუხტი იყო ჩემს ეს ყველაფერი, ვერაზოს ვერ წარმოვიდგენდი რომ ის მოვიდოდა და რაღაცას მეტყოდა და რა ვიცი, ძალიან როგორც ეს საუკეთესო ფეხბურთელი, ისე საუკეთესო ადამიანია და ალბათ ამიტომ არის როგორც ფეხბურთში, ისე ფეხბურთს გარეთ დიდი პერსონა და რა, ძალიან დიდი პატივისცემა მას ახალგაზრდებისთვის, ძალიან დიდი მოტივაცია და ბევრს სწავლობ ჩვენ მისგან, ალბათ ერთ-ერთი მსოფლიოში საუკეთესო ფეხბურთელია და რა ვიცი, როცა ის მოდის და გეუბნება რომ წარმატებას გისურვებს თამაშის წინ, ეს ამაღელებელია და აი მაშინ მივხვდი რომ უკვე დღეს ყველაფრის გაკეთება შესაძლებელი იყო და ძალიან დიდი მუხტი მომსა ყველაფერმა და მადლობა მას. სასწაული გვაჩუქეს ბიჭებმა და ყოველას ეკუთვნის მადლობაზე მეტი. ეს განცხადება კი შთამბეჭდავდა წარმოდგენილი საქართველოს პორტუგალიის თამაშის შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ირაკლი გობახიძე, რომელიც გელზენგერხენში გამართულ მატჩს ესწრებოდა, დარწმუნებულია, რომ ჩვენი ნაკრების წევრები ესპანეთთანაც მოგებისთვის იბრძოლებენ. წარმოდგენილი ემოციებია, ბიჭებთან ვიყავით მიულოცე და რა ვიცი, აი მართლა სასწაული გვაჩუქეს ბიჭებმა და ყოველას ეკუთვნის აი მადლობაზე მეტი რა საოცრება, რაც იბრძოლეს ბოლომდე და გარდა ბრძოლისა ნიჭი რო გაქვს ქართველებს ფეხბურთის ნიჭი, ეს კიდევ ერთხელ დამტკიცდა და მადლობა მათ რა სასწაულია. პირველი ევროპის ჩემპიონატია და პირველი ევროპის ჩემპიონატზე როცა ჯგუფიდან გადიხარ, ეს არის მართლა საოცრება და კიდევ ერთხელ მადლობა ბიჭებს. გასაკუთრებული ფასი აქვს თან პორტუგალიამ ბოლომდე იომა, მიუხედავად იმისა რომ სატურნირო წრილი აძლევდა ოდუნების საშუ ბოლომდე იბრძოლეს, ბოლომდე იომეს და ასეთი გუნდი დაამარცხეთ, ეს კიდევ უფრო მეტად დასაფასებელია და ესპანეთთანაც მოგებისთვის უნდა გავიდეთ. რა თქმა უნდა, ყველა თამაში რთულია ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ ესპანეთთანაც დარწმუნებული ვარ ბიჭები, მოგებისთვის გავლენ და დანარჩენი ნახოთ, ბურთი რგვალია და ყველაფერი შესაძლებელია. ემოციების გამო საუბარი უჭირდა სტადიონზე მყოფ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს ლეონ კობიაშვილმა. ისტორიული თამაშის შედეგი და საქართველოს ნაკრების წარმატება ყველას მიულოცა. მინდა ყველას მოგილოცო, თქვენ განსაკუთრებით გულშემატკივრებს აქ ყოფ საოცრება ხდება მართლა და ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან ამაყი ვარ რომ აი ესეთი გუნდი ყავს, მთლიანად საქართველოს გილოცავ, წარმოუდგენელი დღებია და აუ გზერდება ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ კიდევ ისიამოვნეთ, იმიტომ რომ მართლა საოცრებაა ბიჭები, რასაც ნაჩვენებენ, წარმოუდგენელია, სიტყვებითაც ვერ აღნიშნავთ, უნდა ნახოთ გასახრეში რა ხდება და ძალიან ბედნიერები ვართ, ბედნიერები და ამაყები რომ მოვესწარით ამ დღეს, რომ ჯერ ერთი ევროპის ჩემპიონატზე ვართ, ამაყები ჩვენი ქვეყნის დროშით და ეს მთელი ისტორია გზერდება და რა ვიცი, მადლობა და გილოცავთ ყველას. საქართველოს იმარჯვებს და წერს ახალ ფურცელს ქართული ფეხბურთის ისტორიაში. მადლობა ჩვენს ბიჭებს ამ ბედნიერი წუთებისთვის. ეს კი კახი კალაძის კომენტარია. აუ საოცრება იყო მართლა. მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო ეს გამარჯვება. რა ვიცი, ფიქრობ რომ ყველა გულშემატკივარი, ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩვენი ქვეყნის წარმატება უხარია, ბიჭების წარმატება უხარია, დღეს არის უბედნიერესი საოცარი ფეხბურთი აჩვენა ჩვენმა ეროვნულმა ნაკრებმა. გული სული ჩადეს. ძალიან მაგრათი თამაშეს, მინდა ქართულ გულშემატკივარს მადლობა უთხრა კომაგობისთვის, მხარდაჭერისთვის და ულოცავს სრულიად საქართველოს. წინ კიდევ ბევრი გამარჯვებები გველოდება. გილოცავთ.
საქართველოს ნაკრებს წარმატება მიულოცა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბეშვილი გელზენკირხენში ისტორიულ მატჩს არენა აუშალკაზე ადევნებდა თვალს. შეხვედრის დასრულების შემდეგ პრეზიდენტმა რამდენიმე პოსტიც გაავრცელა სოციალურ ქსელში და ის ინიციატივით გამოდის 27 ივნისი უქმედ გამოცხადდეს. განსაკუთრებით ემოციური იყო საქართველოს პორტუგალიის მატჩი გერმანიაში მყოფი გულშემატკივრისთვის. 62,000-იან სტადიონზე ქართული ქომაგი უფრო მეტი იყო ვიდრე პორტუგალიელი. არაჩვეულებრივი თამაშის გამო ისინი საქართველოს ნაკრების თითოეულ წევრს მადლობას უხდის. იხდიან. ასის დასაღებას ჩამოვედით ბიჭები და არა სტუმრებად რა. მე საერთოდ ბავშვობიდან პორტუგალიას ბალეში ვარ, მაგრამ დღეს ვთქვი რომ სასწაულიდან მომხდარიყო და რაღაც მართლა გაუგნებულიო. ძალიან მაგრა გვიხარია და ყველა ერთ მუშტას შეკრულები ვარ, ჩამოვედით და მაგიტომ მოხდა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი ემოციები აქვს, იმიტომ რომ საქართველო არის ჩემი გულის ნაწილია. სულ მინდა რომ საქართველოს თამაშებზე ვიარო და მოიგოს, მე ფეხბურთელი ვარ და მინდა რომ ნაკრებში მოვხვდე. გიოცო საქართველო, საოცარ ბიჭები. ყავს კიდევ ერთხელ დავსმენთ და იგით მეტნიერი მარცხი არ ყარხარ. გელზენკირხენის არენასთან ერთად სასწაული ხდებოდა თბილისში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე, სადაც ისტორიულ მატჩს 25,000-ზე მეტი ადამიანი ადევნებდა თვალს. თამაშის სანახავად სტადიონზე 6 დიდი ეკრანი იყო დამონტაჟებული, რომ ყურება ყველა სექტორიდან შეეძლო. მატჩის დასრულების შემდეგ გულშემატკივარი ემოციას კიდევ დიდხანს ვერმალავდა. ეს არის ის ისტორიული გრძნობა, რომელიც თელ საქართველოს მუდამ დარჩება ისტორიაში და საქართველოს ნაკრებმა დაიმსახურა ეს ყოველივე. ლოცავს სულიად საქართველოს ამ დიდ გამარჯვებას. წარმოუდგენელი იყო სიმართლე გითხრათ, ჩვენთვის ეს ყველაფერი არ მოველოდით და ეს ემოციები გაყვება ალბათ დიდხანს. დაუჯერებელი ემოცია არის. უბრალოდ არასდროს არ წარმოგვედგინა, რომ ესეთი რაღაცის განცდა შეიძლებოდა ფეხბურთის ყურების დროს. საერთოდ სხვა გამოცდილებაა ნაკრების გულშემატკივრობა ევროპის ჩემპიონატზე. საქართველოს გაუმარჯა! გაუმარჯა! სტადიონებიდან და სახლებიდან გვიან ღამით ქართულმა გულშემატკივარმა ქუჩებში გადაინაცვლა ეროვნული საფეხბურთო ნაკრების ისტორიულ გამარჯვებას ხალხის სიგნალებით აღნიშნავდა. მოქალაქეები საქართველოს წარმატებას ერთმანეთ შეძახილებით და ოვაციებით ულოცავდნენ. საქართველოს გაუმარჯოს ზღაპრის ბოლო კეთილია სკანდირებდნენ გულშემატკივრები ზეინ თბილისის ქუჩებში თითქმის მთელი ღამე გაგრძელდა. სასწაული! არავის არ ეგონა ესეთი ამბავი მოხდებოდა. სასწაულია მართლა. ეს არის ერთი ყველაზე დიდი ნაბიჯი ევროპის. უზამად ბედნიერები ვართ და მსგავსი სიხარული არ ვიცი. მეორედ კიდე თუ გამეორდება ჩვენ ცხოვრებაში, ყველას გილოცავთ მთელი გული. გილოცავთ ძელ საქართველოს ამ გამარჯვებას. პირველში უდიდესი მადლობა ჩვენს ბიჭებს, გმირები არიან ნამდვილად და მადლობა თითოეულ გულშემატკივარს. ცუდად ვარ რა, აი ძალიან მაგრა ითამაშეს ჩვენმა ბიჭებმა. აი სასწაულად მართლა რა და აი ესეც შეგზნება, აი არასდროს არ მქონი. აი მთელი გულით, სულით აი ყველაზე ბედნიერი ერი ვართ ეხლა ვაფშე. ეს არის ერთობა, ეს არის სიყვარული და ეს არის ფეხბურთისადმი სიყვარული. გათენებამდე ზეიმობდნენ ჩვენი ბიჭების წარმატებას ევროპის ჩემპიონატზე ბათუმშიც. გულშემატკივარი ისტორიულ მატჩს ცენტრალურ სტადიონზე დამონტაჟებული დიდი ეკრანიდან ადევნებდა თვალს. კიდევ ერთი მონიტორი ბათუმში ღიაციცქვეშ შამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო განთავსებული. თამაშის დასრულების შემდეგ ქომაგები მთელს ქალაქში სიგნალებით, დროშების ფრიალითა და შეძახილებით გადაადგილდებოდნენ. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას ამ შესანიშნავ წარმატებას და ათამდე გემშვიდობებით დროებით.